ესე იგი, სპეციალური საგამოძიებო სამსახური. ეს იყო სამსახური, ახლა უკვე გაუქმეს და უერთებენ მას პროკურატურას, რომლის ამოცანაა თვითონ სახელმწიფოს თანამშრომელი, როდესაც ჩაიდენს დანაშაულს, ეს დანაშაული გამოიძიოს. თქვენ გემახსოვრებათ, რომ ამ წლის 11 ივნისს მე დაზიანება მომაყენა და თავის უფლებამოსილებას გადააჭარბა მანდატურების უფროსმა ბატონმა მარტიაშვილმა. პოლიციამაც შეადგინა ოქმი, იქიდან უმოქმედობა. ეხლა მოვედი ამ საგამოძიებო სამსახურში, რომ აქ შევიტანო განცხადება და გამოძიება მოვითხოვო, მიუხედავად იმისა, რომ მას ისედაც უნდა გააკეთონ ეგ საინფორმაციო საშუალებების გამო. რატომ ვაკეთებ ამას? ხელისუფლება რომ შეიცვლება, ჯერ ეს ერთი ეს ყველაფრის ამ ყველაფრის რეფორმა, ამ ჩავარდნების ცვლილება ჩვენი და კონკრეტულად ჩემი გასაკეთებელია და ჩემი ზრახვაა. გარდა ამისა, ყველაფერი ეს მასალა გროვდება და სტრასბურგში მინდა წავიდეს, იქიდან გამომდინარე, რომ დავინახოთ, სად არის ჩვენი სისტემური ჩავარდნები, რომლის გამოსწორებაც აუცილებელი იქნება.